Როგორც დაგპერდით, დაგიბრუნდით და დაგიბრუნდით, ძალიან საინტერესო და არაჩვეულებრივ სტუმართან ერთად. ქალბატონი თითქოს შურღაია, გახსნა პლასტიკური ქირურგი და ამ წლის რუსეთის საუკეთესო ექიმი, საუკეთესო ქირურგი. დღეს ის ჩვენი სტუმარია და ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში, რომ მოგზანით. დღეს თქვენს მეტი არავინ არ დავპატიჟეთ. ოთხი ქალი დაგესევით და დაგისვამთ უამრავ კითხვას. თქვით, რომ აქედან პირდაპირ საოპერაციოში მიდიხართ და ძალიან დიდი მადლობა, რომ ესეთი დრო გამოყავით ჩვენთვის. და მე პირადად მინდა გიხრათ. Are normaloze meti plasticuri chirurgi chareu da pirdebe me ramero ipos ramero ara me fikro pro me upro ma me minda ro ara da da be ara me me minda gamokitqet ro ramodeni metlis tsin nu 10 tu ise didi khnisit ragatsa iseti krizisi mkonda ragats ver viqavi kargat da ai fikrobdi ro chems სხეულს რაღაც ტკივილი არის ეს რაღაც მასოხიზმი თუ რა მინდა მივაყენო ტკივილი და ვიც ვოცნებობდი ნეტავ ეხლა ციცინო შურღაიასთან მოხვდე მე აჰა თქვენ კონკრეტული ტკივილის მიყიდეთ მე რა შემდეგ რომ ლამაზი ხარ ისეთი ტკივილი რომელიც მე თავდება სიამოვნებით გვიკარნახა ჩვენმა პროდიუსერმა ხო და იცით რა და ვოცნებობდი ახლა შემხვდით და ახლა კიდე დრო არა მაქვს მაგრამ აუცილებლად ბლად მინდა პირობა დამიტოთ ასე სახალხოთ რომ მე თქვენი პაციენტი გავხდები თუ კი ეხლა დაგისვათ პირდაპირ გადავალთ კითხვებს მაშინ გვითხრათ აი რა ასაკიდან უნდა დაიწყოს ინტენსიური თავის მოვლა ქალმა და უკვე აი რა ასაკიდან არის შესაძლებელი უკვე მცირე ქირურგიული ჩარევები მაინც პირველ რიგში მინდა მივესალმო ტელემაყურებლებს მოვლოც ახალი წელი უსურვო ჯანმრთელობა, სილამაზე, სიმდიდრე, ბედნიერება და მშვიდობა. გადასარევი. სურვილები. სრულების შესრულება, ალბათ. გადასარევი. ქალბატონი, არა, მაინც გეტყვით, რომ თქვენი სურვილი ეს აღწერილი, ეს საკმაოდ კარგად ცნობილი ფენომენია, როდესაც ადამიანს აქვს რა რაღაცა სტრესი ცხოვრებაში და სურს გადაიტანოს თავისი ეს სტრესული მდგომარეობა ყურადღება გადაიტანოს რაღაც სხვა საგანზე და მიაყენოს თავის ტკივილს. ტკივილი მიაყენოს ასე რომ თქვენ ამაზე ნუ ნერვიულობთ, ეს აბსოლუტურად ნორმა არის ყველა ნორმალური ადამიანისათვის. რა ასაკიდან უნდა დავიწყოთ სიბერის პროფილაქტიკა, ქალმა ალბათ კაცმაც არა. ბიოლოგიური ასაკი, ანუ ის ასაკი, რომელიც ჩვენ პასპორტის გვერდებზე გვიწერია, ეს არ არის მაჩვენებელი. იმისა თუ როდის რა დაიწყოთ, იმიტომ რომ სიბერის პროცესი არის ინდივიდუალური, იგი იწყება სხვადასხვა ასაკში. და პირველ რიგში აი ამ სიბერის პროცესის დაწყებას განაპირობებს ჩვენი გენეტიკური ფონი. ანუ 70-მდე გენი, რომელსაც ჩვენ შთამომავლობით, ჩვენი წინაპრებისაგან მღებულობთ, მონაწილეობს პროგრამაში იმ სიბერის იმ პროგრამაში, რომელიც ჩვენშია არის ჩადებული. მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავივიწყოთ ის ეგზოგენური ფაქტორები, რომლებიც მოქმედებენ სიბერის პროცესზე და აჩქარებენ ამ პროცესს. ესეთი შეიძლება იყოს სტრესი, შეიძლება რამდენიმე ჯერ გადატანილი ნარკოზი, შეიძლება არასწორი კვება, არასწორი დღის წესრიგი, არასწორი დასვენება, ან კიდევ შეიძლება თამხლები, დაავადებები და სხვა. ამიტომ შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ, მაგრამ პროფილაქტიკა სიბერის იწყება 20-დან 30 წლამდე. ეს ის ათწლეულია, როდესაც ადამიანს ეს პუბერტალური პერიოდი უკვე დამთავრებული აქვს, რეორგანიზაცია ჰორმონალური დამთავრებულია და იგი იწყებს ანალიზს, თავისი ყველაფრის ანალიზს იწყებს, უკვე სხვანაირი თვალით უყურებს ყველაფერს აწყდება მის ირგვლივ და აკეთებს ანალიზს. განსაკუთრებით პირველ რიგში მან უნდა გააკეთოს რეტროგრადული ანალიზი თავისი შთამომავლობისა და გაარკვიოს პირველ რიგში, რადგანაც გენეტიკა არის მთავარი, გაარკვიოს როგორ ბერდებოდნენ მისი წინაპრები. ანუ როგორ ბერდებოდა მისი ბები. თუ კაცია, უფრო მეტად მიაქციოს ყურადღება კაცის შტოს. თუ ქალია, უფრო მეტად ქალის, იმიტომ რომ მაინც ნახევარი ქრომოსომის მატერიალი. ანუ დავარკვიოთ მშობლებს და ბებიებს და ბაბუებს. დავაკვირდეთ, გავარკვიოთ მათ შესახებ, რა ავადმყოფობით იყვნენ ისინი ავად, როგორი ცხოვრების წესი ჰქონდათ, უყვარდათ თუ არა მზეზე. გარუდა. იმიტომ რომ სიბერის ერთ-ერთი სახე არის ფოტოსიბერე, რომელსაც მზე იწვის. აი იგივე თქვა, ყვავილი შეიძლება დაჭკნეს თავისით და ყვავილი შეიძლება გახმეს მზეზე. აი იგივე შედარებაში. შე თქვენ კიდე თქვათ, რომ ესე იგი აღარ გავირუჯოთ? არასოდეს. არასოდეს. ესე არსებობთ, თქვენ თუ კიდე გაირუჯეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ თქვენ ძალიან მალე დაბეჭდეთ. ახალგაზრდაობას ცვლით
იმ გარუჯვაზე, რომელიც მალე გაივლის. აჰა. მალე გაივლის, დიახ. და თუ შეიძლება ერთი კითხვა, აი ახლანდელი კრიზისი, რაც არის ჩვენს გარშემო, მსოფლიოში და ჩვენს ქვეყანაში, აი ეს თუ მოქმედებს გარეგნობას? Кризис, სხვა შეიძლება. Ара. Ано стрессуული ситуация, ხო? Стрессуული ситуация გარეგნობაზე მოქმედებს. Кризисიც მოქმედებს თურმე გარეგნობაზე, იმიტომ რომ кризиსი დღევანდელი პირველი, მაგრამ არსებობს პომადის ეფექტი, ეს საკმაოდ ცნობილი ეფექტია ქალისათვის, როდესაც ომი იყო და ირგვლივ ბომბები ფეთქდებოდნენ, თურმე ქალს მაინც ამოქონდა სარკე და უღრედა და არ პომადის ეფექტი, რომ არავით არის. Არ არსებობს ისეთივე ფაქტორის შემაშინებელი ფაქტორი, რომ ქალს ხელი შეუშალოს თავის მოწესრიგებასა და სილამაზეში და კრიზისი, რომელიც 1800 წელს იყო, საკმაოდ საინტერესო გავლენა მოახდინა ადამიანის გარეგნობაზე. მოდაში შემოვიდა ეგრეთ წოდებული საზოგადოებაში გამოსვლა გლოვიარე სახით. თმები თითქოს დავარცხნილი არ უნდა ყოფილიყო და კულულები თითქოს და ქარის მიმართულებით უნდა ყოფილიყვნენ დაწყობილი. გარდა ამისა თვალები უნდა ყოფილიყო ძალიან სევდიანი, ჩაფიქრებული და სახის დანარჩენი ნაწილი ტუჩები ამრეზლი უნდა გამოეხატა ზიზღი და ის გულგრილობა, რაც ხდებოდა გარემოცო. ეხლა როგორი გარეგნობა ამოდაში? იცით რა არის გარეგნობა? რა თქმა უნდა, გარეგნობის მოდა იყო. მე-19 საუკუნეში თქვათ იყო უფრო მსუქანი თეძვები მოდაში და ბრტყელი მკერდი. ეს გარ შეიცვალა და მე-15 საუკუნეში იყო უფრო მსუქანი თეძვები და მრგვალი ფორმები. გავიხსენოთ თქვათ ტიციანის ქალის არკის წინ ან რუბენსის ქალები. რომანტიზმის პერიოდს თავისი გარეგნობა ახასიათებდა, მაგრამ საკმაოდ რთული, ალბათ ვთქვათ, მოდაში შემოვიდა დიდი მკერდი, ვთქვათ, დღეს წელს მოდაშია ყვითელი ფერი, წავალთ ვიყიდით ყვითელ ტანსაცმელს. აი ძალიან მოდაშია სქელი ტუჩე. დიახ, ძალიან მოდაშია. რომელიც ისე გეცემა თვალში, რომ მოდის ადამიანი ტუჩი ფაქტიურად. იმის იქით უკვე, აი მე ვეღარ ხედავ. ხო, აი სამწუხაროდ ეს არის, რომ ადამიანები იკეთებენ ტუჩის ოპერაციას ძალიან ხშირად და ძალიან აქტიურად და ეს ყოველთვის მე იშვიათად მინახავს შემთხვევას, როდესაც ადამიანს არ ეტყობა თან ძალიან, რომ მას აქვს გაკეთებული ტუჩი. ისიც ვიცი, სალომე, ერთი გოგო, რომელიც მას გაიკეთა ესეთი ოპერაცია და დილას რომ იღვიძებ და მე აი ამ ტუჩების გასწორებაში იყო კარგა ხანს, იმიტომ რომ და გადაენაწილებინა ის სითხე თუ ჟელე რა, მე შინერა მე არასწორად არ დავარქვა ამ ყველაფერს, რაც ტუჩია მოთავსებული. ეს ვერ არის, ხო, არასწორად გაკეთებული ოპერაციის ბრალი, მასალის ბრალი, თუ იქნებ აი ზედმეტი მონდომება, როდესაც აი გინდა რომ მთელი ცხოვრება ქონდათ ელი ტუჩი და უცებ გინდა რომ გქონდეს რაღაცა ანჯელინან ჯოლივი. ბარემ, გამოდი მიცინო, აი ამას მივაყოლოთ ახლა ეს შეკითხვაც. მოვიდა თქვენთან პაციენტი და გეუბნებათ რომ მე მინდა სქელი ტუჩი. გადარეული ვარ ისე მინდა სქელი ტუჩი, მე მინდა განიერი თეძო და დიდი მკერდი. აი თქვენ როგორც ქირურგი აძლევთ უფლებას თქვა პაციენტს რომ რაც მას უნდა ყველაფერი გაიკეთოს. თუ თქვენ